დილით გამიხვიჭეთ და წამოვედით სად? სად ახახთი ხოთ ქვენ? ბავშვო, ბავშვი ხართ. ბავშვი, ხო ძალიან ბევრი ახალი მეგობრები გაიცანით ბავშვებო. მოდი ხართ, ქვენ სუფთა და ლამაზად უნდა ჩაიცავთ. მე გიორგი რა ხაკიფუც მოძილები და თიჭები. ყოჩა, ყველას დაჭრილი აქვს ყოჩა, ყოჩა, ყოჩა. დავიჭიროთ კონდები და დავფრიალდით ლამაზად. წვიმა მოდის, წვიმა მოდის, კაფიც, კუფიც, კაფიც. შემოგვიგდით აი ახლა ბავშვებო და ახლა უნდა ვილოცოთ ბავშვებო. გამოიხედეთ შეცდე, მოსვა თქვენ მამაო ჩვენო. ვესო ადეკიკერსე, ვესო ხოდი მომამას უადეკი. შორი ნაისური ბავშვი აყენენ აგრესი ყოლამაზე. მამაო ჩვენო, მომერი ფასი აღაშია, ბრიჯი ფასი ახელი შენი, მომერი სუფერა შენი, იმა ნება შენი, ვითარცა ცამაშია, ეგრეც აღვეპანასა ზედა, ჩვენი არსობისა მოგვიჩვენ დღეს. დამოგვიდერე ჩვენი თანანადები ჩვენი, ვითარცა ჩვენი მიგერე თანანდებ ჯამარ ჩვენთან, დამიშეკფანეთ ჩვენ გასასწესა, არამედ ვისე ჩვენ ბოლო ისაგან, ამინ. იჯვარ ბავშვებო, ეხლავე, ეხლავე ნიკუშები.